Maestros konebis daghadaghebis shesakheb sasamartlos gadaqvatilebebi dausabutebeli da tsinaaqdegobrivi. Amestan studia maestros ar mietsa datsvis uplebis sulqopilad ganxortsielebis sashvalebana tkomia sakartvelos akhalgazrda yuristas assotsiatsiis mier dges gamokveqnebul dasqneshi. Akhalgazrda yuristebis mier momzadebul dokumentshi maestros kutnili tepshebis daghadaghebis masalebi detalurad aris gaanalizebuli. Dasqneshi tseria rom konebis daghadagheba maestros sakutrebis uplebashi aralegitimurad chareva. Yuristebi imasats ambobend rom shepso global consulting contact consulting XTSHPS Studio Maestros, მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეში სამართლებრივი სტატუსი არ აქვს თვის გამოც. მათ გამოძიების მიმდინარეობის შესახებ ინფორმაციაზე ხელი არ მიუწევთ. საიაში აცხადებენ, რომ ანტენების დაღადაღებასთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება ეწინააღმდეგება ქვეყნის კანონმდებლობას ილახება გამოხატვის თავისუფლება, რაც უარყოფითად აისახება მედიისა და წინასაარჩევნო გარემოზე. ისინი არიან ზოგადად დაინტერესებულ კითხვებს აღნიშნული დასკვნის შემდეგ. დაყადაღებულია გავცელებული ინფორმაციით 68000-ზე მეტი ანტენა, მაშინ როდესაც სათანადო დასაბუთება დაუშვათ, შეიძლება თუ ისინი აპირებდნენ თუ არა დანაშაულის ჩადენას, უშუალოდ მიმართული იყო თუ არა დანაშაულის ჩასადენად, იყო თუ არა ქონება კორუფციული, ამ კითხვებზე პასუხი ოფიციალურ განცხადებებში, ოფიციალურ დოკუმენტებში არ არსებობს, რაც მიგვაჩნია, რომ არის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა და ერთგვარად ეწინააღმდეგება საქართველოს კანონმდებლობას.